PMG. Yani Dilis Bolu Blokşist Umrat Mosulis Sami Megobar Gökoleba Ontra Emaktan Aran Ayrik Avşiri Yarek Neba Amax Arvi Tirogu Şehirle Bar Ogurt Egal Sramit Gamu Varçevim Tumsa Kolaşın Tkoşi Dreyvan Deli Matist Umrat Bas Uluska Sakit Xeheba Amşin Tkoşi Saubari Gök Ertoblu Biznesi Romelit Mat Amoritve Saubari Iraklı Tagare Şulze Sandro Şamanidze Da Giyorgi Vaktangi Şulze Romelit Mankhani Biz Kira Oba Gakira Obi Startupi Şeknes Da Oribe İnteresi Sonu Kharayıp Serpanitan Akav Şireben Mankhani Biz Kartul Alepşi Airbnb შექმნელებისგან შეგვიძლია მეტი ინფორმაცია გავიგოთ თამ საკითხზე. ისინი კუსტუმურად არიან ჩვენთან სტუდიაში და მათ მივესალმები კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. პირველ რიგში მაინტერესებს საიდან გაჩნდა ეს იდეა, რა ქვია პლატფორმა, რომელზეც შეიძლება ამ სერვისის მიღება და ნუ შემდეგ გადავიდეთ სხვა კითხვებზე. პლატფორმის სახელი არის carbrb.com. Idea გაჩნდა იქიდან, რომ პირველად ჩვენ მეგობრებმა, რომელსაც სტანდარტული მანქანების გაქირავების სერვისი სთავაზობს ტურისტებს, შემოგვთავაზა, რომ დაგვეთმო ჩვენი ავტომობილები მისთვის და ასე ვთქვათ, დაგვიქირავებინა ჩვენს მანქანა მასთან ერთად და ამისთვის საჭირო იყო ხელშეკრულების გაფორმება, ჩვენი მანქანის მის ასე ვთქვათ, პარკინგზე მოთავსება. Რაც საკმაოდ შრომატევადი დამღლელი პროცედურა იყო, გრძელვადიანი. ეს იყო იდეაში ნაპერწკალი, სადაც ჩვენ სამმა მეგობარმა, როდესაც განვიხილავდით, რომ მიგვეღო თუ არა მონაწილეობა და გავიქირავებინა თუ არა ავტომობილები და აქედან დამატებითი შემოსავალი დაგვიგენერირებინა, გავწყვიტეთ, რომ მოვიფიქრეთ, რომ შეიძლება ეს ყველაფერი ყოფილიყო ონლაინ პლატფორმაზე, სადაც ძალიან მარტივად შეძლებით ყოველგვარი მანქანის მიყვანის, დამხელშეკრულების ხედის მოწერების და რთული პროცედურა გავის გარეშე, სულ რამდენიმე კლიკში ერთ მხარეს განეთავსებინა თავიანთი ავტომობილები გასაქირავებლად, ხოლო მეორე მხარეს შემოსულიყო და სამი კლიკის პრინციპით ექირავებინა მანქანები. მაგრამ რა სუშუობით იმ იურიდიულ პროცედურას, რომელიც ასეთ შეთანხმებას სჭირდება? ესეც თქვენს კომპანიაზე არის გამოტანილი თუ არის რამე, ვთქვათ, მხარე, რომელიც ჩაერთვება დამატებით კომპანიაში? ანუ რა თქმა უნდა, პლატფორმა ზოგადად ამ ორივე მხარეს ხელშეკრულების სახით, ვინც პლატფორმაზე რეგისტრირდება, ის უნდა დაეთანხმოს რაღაც ხელშეკრულებას, ასე ვთქვათ, terms and conditions, რომელშიც გაწერილია მთელი ეს ვალდებულება, თუ რა ეკისრება ორივე მხარეს, თუ რა არის პლატფორმის ვალდებულება და ამ შემთხვევაში, ანუ ეს მომხმარებლები ორივე მხრიდან ეთანხმება და იღებენ ამ წესებს. თუმცა, რა თქმა უნდა, პლატფორმა იქნება, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი ამ ორ მხარეს შორის და აიღებს თავის მხრივ საკუთარ წილ პასუხისგებლობას, რომ ორივე მომხმარებელი იყოს დაცული და გარანტირებული, რომ მიიღონ მაღალი ხარისხის სერვისი და ასევე ჩვენ პლატფორმაზე დამატებითი სერვისის სახით შევთავაზებთ ორივე მხარეს იგივე დაზღვევის მექანიზმს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ნებისმიერი მანქანა, რომელიც გაქირავდება, ასევე იყოს დაზღვევით გამოყენებული ქონდეს და ორივე მხარისთვის იყოს მეტი თავის ტკივილები არიდებული, თუ რაღაც ვაიდან დადგება ისეთ შემთხვევა, რაც პრაქტიკა ალბათ, როცა მითუმეტეს განსაკუთრებით საზღვარგარეთ მოგზაურობისას ყველას ქონია მანქანის დაქირება გვინდა, არის ხოლმე ბევრი წინაპირობა, ბევრი ზოგ შემთხვევაში ითხოვენ ანგარიშზე ისეთი მოცულობის თანხას, რომელიც ნუ შეიძლება ჩვენი ვალუტიდან გამომდინარე წარმოუდგენელი იყოს, არის განსხვავებული პირობები. არსებობს თუ არა რამე წინაპირობა საიტზე დარეგისტრირების და მომხმარებლის შემდეგ უკვე ჩართვის, რომ გამოიყენოს ეს სერვისი? პლატფორმაზე სრულად უფასოა, რომ ორივე მხარე მომხმარებელი იქნება, რომელსაც ქირაობა სურს თუ გამქირავებელი, შეუძლიათ უფასოდ დარეგისტრირდნენ. უბრალოდ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ასე ვთქვათ, რატომაც თვლით, რომ ძალიან კომფორტული არის ჩვენი პლატფორმა, მომხმარებელი თავიდანვე, როდესაც აკეთებს ჯავშანს, ხედავს თლიან ფინანსურ, ასე ვთქვათ, რა დაუჯდება მას მანქანის ქირაობა გამჭვირვალედ და შეუძლია, რომ როდესაც იქ გააკეთებს ჯავშანს, იმ დროსვე მოხდეს ტრანზაქცია ონლაინ და ეს უკვე, ასე ვთქვათ, გარიგება შედგეს. ამ შემთხვევაში უკვე აღარ იქნება საჭირო, რომ დამატებითი ბლოკირებული თანხა იყოს საჭირო, თუ იმიტომ რომ ძალიან რთულია ხოლმე უცხოელისთვის, როდესაც მოგზაურობს, კიდე დამატებით რაღაცა ერთი კვირით გაუჭერეს. რა თქმა უნდა, ანუ ამ ყველაფრისგან დაზღვეული არის და პირდაპირ მარტივად ხდება. ნამდვილად, პრინციპში შენთან გადმოვალ, შემდეგ იკითხეთ, ბაზარის რეაგირება როგორი გონია, რომ იქნება აი ამ წამოწყებასთან დაკავშირებით და როგორი არის დღეს, ანუ როგორ მიიღო ხალხმა ეს სიახლე და რა გეგმები გაქვთ ამ მიმართულებით, როგორ აპირებთ უფრო გარკვეულად? გეტყვით, დღესდღეობით ბაზარზე არსებობს ძირითადად კლასიკური rental კომპანიები, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობენ, დიდი მოთხოვნა არის ბაზარზე და ვიცით, რომ ყოველწლიურად ტურისტების შემოდინება ქართულ ბაზარზე იზრდება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დაინტერესდებიან ქართული მომხმარებლები და საკმაოდ ბევრი მანქანა განთავსდება ჩვენ პლატფორმაზე.
Anu am shemtkhovashi kide erti natseli am biznesis sakmeanobidan gamdinari rogor fikro printsipshi es kitkva qolebas ekheba es ikneba upro utskholebze orientirebuli tu ai tsili rogori goniya tsili ro sanam tken moqhedit me gushin nakhe saitebi sadats dges realat shesetsrebeli aris mankanis khiraoba kalkulatsiats imis dgeshi rata girdebat mankan da ase shemdeg uprolot gam khiravebeli randomat atavseps es struktura chota skhonairat aris ashkara chven fikrobt ro chven uknit akhal bazars momkhareblebistvis გამქირავებლისთვის, ანუ ადამიანებს შეუძლიათ, ვინც საერთოდ არ ფიქრობს დღეს ამ ბიზნესის წამოწყებას, შეუძლიათ, რომ საკუთარი მანქანები განათავსონ და დამატებით შემოსავალი გაიჩინონ. შესაბამისად, გონია, რომ ახალ ბაზარს ქმნით და გამქირავებლის შემთხვევაში გონია, რომ უფრო დიდი ალტერნატივა ექნებათ და მათ შეიძლება როგორც დაბალ ბიუჯეტიანი, ასევე საშუალო ბიუჯეტიანი და მაღალ ბიუჯეტიანი მანქანის ქირაობათ. ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება დიდი ბაზარი გავაჩინოთ და გამქირავებელს მივცეთ საშუალება, რომ ზუსტად ისეთი მანქანა იქირაოს მოდელი ფერი სურვილის და ბიუჯეტის ბიუჯეტის მიხედვით რა თქმა უნდა ასე თქო გაჩნდება და საითხე და ამ კომპანიის განვითარებას და რა უახლოეს პერიოდის გეგმები როგორი არის რა არის ის მიზნები რის მიღწევა ქსურს აი რა საწყის ეტაპზე ოპერებას ვიწყებთ საქართველოში ერთგვარი როგორც ატესტო ბაზარს ისე უყურებთ ქსურს რომ საქართველოში ყარად მოვიკიდოთ ფეხი განავითაროთ ჩვენი პლატფორმა დავხვეწოთ და ამის მერე ყველანაირად ვეცდებით რომ გავიტანოთ ჩვენს აზრს გარეთ, ასე ვთქვათ, ქართული სტარტაპი, იქნება ეს პირველ ეტაპზე ჩვენი მეზობელი ქვეყნები და შემდეგ რეგიონი არის ალბათ გეგმაში. რეგიონი არის ახლო მომავალში, ასე ვთქვათ და უფრო შემდეგ ცოტა რამდენიმე წლით თუ უფრო შორს გავიხედებით, აუცილებლად დღეს რა ეტაპზე ხართ და შეუძლია თუ არა უკვე დაინტერესებულ ადამიანს მიაკითხოს რაიმე მიმართულ რაიმე მისამართს ვებგვერდზე იმისათვის რომ გამოიყენოს ეს სერვისი და როდისთვის იქნება ماشي სრულად ატვირთული თუ ამ პასუხთან დაკავშირებით ნაწილობრივი დადებით იქნება. ჯერჯერობით დღესდღეობით საიტი ამუშავებს. ფიქრობთ რომ 2018 წლის პირველი კვარტლის ბოლოს საიტი სატესტო რეჟიმში გაეშვება და ადამიანებს შეეძლებათ რომ უკვე ატვირთონ მანქანები განათავსონ და გააქირაონ. თქვენი ბაზა თუ დაგჭირდებათ მანქანების იმისთვის რომ დასტარტოთ. თუ სრულად იქნებით დამოკიდებული სხვა პირველ რეკებები გვაქვს უკვე რაღაც რამდენიმე კომპანიასთან რომელიც ასე ვთქვათ ცირე კომპანიები არის თუ დიდი კომპანიები ამთან მოლაპარაკებ რომელიც გაშეუძლიათ რომ განათავსონ საკუთარი მანქანები უკვე საწყის ეტაპზე და ისინი არიან დაინტერესებულები იქიდან გამომდინარე რომ ეს პლატფორმა მათ უჩენთ დამატებით ასე ვთქვათ sales channels საიდან შეუძლიათ რომ კიდე დამატებით ანუ გარანტირებულად შეგვიძლია ვთქვათ რომ აქედან მანქანები იქნება და შემდეგ დაემატება რა თქმა უნდა. კი რა თქმა უნდა. თამშვიდობების იმ პრინციპს შეგვიძლია კიდე ერთხელ უთხრათ რა საიტზე უნდა შევიდნენ შემდეგი წლიდან და ჩვენი საიტის მისამართი არის carbrb.com მგონი ადგილი დასამახსოვრებელია ყველა ძალიან მადლობა. მოგვიწევს აქ შეხვედრა ამ საიტის გახსნის პერიოდში უკვე. მადლობა სტუმრობისათვის, წარმატებებს გისურვებთ და როგორც კი გაეშვება, დარწმუნებულია რომ ჩვენი მაყურებელი ამას დაუცებად შეიტყობს. ირაკლი ცაგარეიშვილს, carbrb.com-ის გენერალურ და ფინანსურ დირექტორს სანდრო შამადის, ამავე შამანიც ბოდიში, ამავე კომპანიის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორს და გიორგი ვახტანგიშვილს, ტექნიკური და ოპერაციულ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დირექტორი.